გამარჯობათ. ამიტომ წარმოვიდგინე პროგრამას რა არის ასვლა ლოკერი. პროგრამთან შეიძლება ვინ დაზადებული პაროლის გაგებაში, ნუ ალბათ გქონდეს ეს შემთხვევა, იცით რაიმე ფაილის და მის გახსნის შემდეგ ვთხოვთ პაროლს და ნუ ვერ აინსტალებთ იმ თამაშს, ან ვერ უშვებთ იმ ფაილს, რაც არის მასში არსებული. კარგი, მოდი, აქ მაქვს ესეთი მუსიკა და დავადებ მასზე პაროლს. პაროლი იყოს 1 2 3. ოკეი. და რა თქმა უნდა, მოდი ამას ავშლი და მის გახსნის შემდეგ წესით მომთხოვს ის პაროლი. დაყალიბოს ესე შევიყვან, ისე თუნდაც შევდება. მოდი ახლა დავასრულოთ ეს პროგრამა, ნუ პროგრამას მოყოლება საერთოდ თქვენ შეგიძლიათ გადმოიწოდოთ ეს პროგრამა. ნუ ახსევე მოყვება მას აქტივატორი. დავუშვათ ინსტალაცია next თავჭერ ადგილს, რაც გვიან დავასრულოთ ოსედისი პროგრამ ფაილი და გამოყოლება run password un locker-ი. პროცედურის შემთხვევაში ავუჩოთ ნებისმიერ ადგილს next. Next install. დაუკრებელი მარტივად ხდება, მოდი ახლა გავუშვათ აქტივატორი. Next. Ну აქ შეგიძლიათ მივუთოთ ის ადგილი, სადაც დაინსტალირეთ, ну აქ თავად ამოიცნობს იმ ადგილს. Next start. ა კარგი, მოდი ახლა გავუშვათ ეს პროგრამა. და გადავიყვანოთ ანუ მეორე ფუნქციას. ა შემდეგ გადავიდეთ brute force-ში და ну აქ ესენ წავშალოთ და დადოთ ხოლოდ 0 და 9. ა კარგი, ნუ შემდეგ გავაჭერთ open და ავიჩოთ იმს ფაილი, რაფალი ეს არის პაროლი დადებული. მოდი ეს შემთხვევაში ეს არის sound-ი და დავაჭერთ start. ნუ როგორცაც თავად გიჩვენე ეს პაროლი, ანუ ეს არის 1 2 3, როგორც ხედავთ, მოდი გავხსნათ ეს ფაილი, ნახოთ რომ ეს მართლაც 1 2 3-ია მის პაროლი. და როგორცაც გიჩვენეთ ეს ამაში არსებული ფაილი. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. იმალე ყველაზე ვისათვის ნახვამდის.